მოგესალმებით მეგობრებო. თქვენ საინტერესო თული დაიდო და ამ თულის მეშვეობით მინდა დაგიკავშირდეთ თქვენ. და სწორედ ძალიან საინტერესო დაღწერს აი ეს თული, თუ როგორ მოგზაურობთ მესამე განზომილებიდან მეხუთე განზომილებაში და რასაც ეწოდება მეოთხე განზომილება. ანუ ამ მოგზაურობას ეწოდება მეოთხე განზომილებაში ყოფნა. ცოტა დამაგნეველია ეს თული, დავეცდები რომ ამ მოკლედ ვისაუბრო და რა შუაში არის ამ განზომილებებში სიარულის დროს დუალური სული, ანტროპი სულის მნიშვნელობა. ამაზეც მინდა ვისაუბრო, მაგრამ თქვენი არ იყოს მეც მაბნეოს ეს მოძრაობა, თვითონ ეს თულის მოძრაობა და ვეცდები გადავიყვანო სხვა თულზე, თუმცა ეს მე მგონი ძალიან ძნელი იქნება. მოდი მოკლედ ვიტყვი, სწორედ ასეთი მოგზაურობა არის, როდესაც შენ იწყებ შენ თავში ჩასვლას, როდესაც აცნობიერებ, რომ მთელი გარშემო, რაც შენს გარშემოა, არის ასევე შენში. ანუ შენში, ლაგანში არის მთელი სამყარო და მთელი სამყარო ხარ შენ. ეს პროცესი მეგობრებო იწყება სწორედ იმ მომენტში, როდესაც დუალურ სულს შეხვდებით, ანტროპ სულს. კითხვა დამისვეს, შესაძლებელია თუ არა იყოს დუალური სული ასევე ტყუპი სული, ანუ შესაძლებელია თუ არა ეს დუალური სულის პროცესი ტყუპ სულში გადაიზარდოს და მინდა გითხრათ, რომ კი, შესაძლებელი არის. ამ შემთხვევაში შესაძლებელი ასევე ის არის, რომ თუ თქვენ უკაცრავ დუალურ სულს ტყუპი სულის მდგომარეობაში შეხვდით, ესე იგი თქვენ მასთან შეხვედრამდე გაიარეთ ეს ყოველი პროცესი და აღარ დაგჭირდეთ დუალურ სულთან გაზრდა. და დუალურ სულთან გაზრდა სწორედ ხდება აი ასეთი პროცესებით, როდესაც აცნობიერებ, რომ არაფერი ჩამოვარდება ღვთისნების გარეშე, თვით ფოთოლიც კი ხიდა. ანუ რა გამოდის, იცით, რომ შენ აცნობიერებ, რომ არაფერი შემთხვევით არ ხდება, რომ ყველაფერი არის კანონზომიერი. და ეს კანონზომიერება არ იქნებოდა თუ არა შენ, ანუ თუ არ იარსებებდი შენ. ანუ შენს გარეშე ამ კანონზომიერებას აზრი არ იქნებოდა, თუნდაც იარსება. ამიტომ კანონზომიერება, ანუ ღმერთი არსებობს შენში და რატომ არის შენში, იცით? იმიტომ რომ შენ მას შწვრეთ, ანუ შენ მას ხედავ და თუ კი შენ მას ვერ ხედავ, ესე იგი ღმერთის არსებობას აქ მნიშვნელობა ეკარგება იმ მხრივ, რომ განა ღმერთი არ იარსებებს, უბრალოდ ის არსებობს, მაგრამ მნიშვნელობა აქვს საკარგული. ასე რომ ამ პოზიციაში რო არ მოვექცეთ, მეგობრებო, რომ ღმერთის არსებობა დავკარგოთ, ამ დედამიწაზე ღმერთი არ გაქრება და არც არ წავა, მაგრამ ჩვენი ხედვა იმისათვის, რომ ღმერთმა არსებობა გააგრძელოს და არა ისე, რომ როგორც უკვე უთქვიათ, რომ ღმერთი მოკვდაო, ხო, ნიცშემ რო თქვა, რომ ღმერთი მოვკალითო, ესეთი რამე რომ აღარ მოხდეს, მეგობრებო, ამისათვის ზეციური სამყარო ჩარეული არის ამ პროცესებში და ამიტომ ხშირად ჩდებიან დუალური სულები, რომ გამოგვაფხიზლონ, ანუ გამოგვაფხიზლონ იმ მხრივ, რომ გვძინავს და ამ ძილგვიძილიდან გამოგვიყვანონ. მოდი, მეგობრებო, ამას დავასრულებ მე საუბარს, იმიტომ რომ ცოტა მაბნევს ეს მოძრაობა ამ თულის და გადავალ სხვა ლაივზე, ანუ ახალ ლაივს ჩავრთავ და მოდი იქ გავაგრძელოთ საუბარი ახლა გემშვიდობებით და გელოდებით შემდეგ ლაივში.